მეგობრებო, დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ სიჯი და გიოს, მოკლედ ვზივარ აქ და ვჭამ ხორცს მეგობრებო და მეგობრებო, როგორც იცით, ფული აღარ გვაქვს, სიჯის სამკურნალო ფულიც აღარ გვაქვს, აღარც სიჯის არ აქვს ფული და ამიტომ დღეს გავიგე, რომ ბანკში ჩამოიტანეს, ანუ კორეაში ბანკში ჩამოიტანეს, ანუ ბანკი გათავდა რა ფული. ერთმა ვიღაცამ გაძარცვა და ბანკში ფული აღარ არის და ჩამოიტანეს ერთი ძალიან ბევრი ფული და უნდა გავძარცვოთ მეგობრებო, რადგან აღარა გვაქვს ფული და ბლექ მამბა ისე მილიონერი უნდა გახდეს. წავიდეთ მოკლედ. სიჯი იქ წევს ალბათ, დღეს არ აურბილ სიჯის და ისოდოს ძინავს. და წავედით თან წვიმს, ჩემი კაი, ვაიმე. კაი, მოდი. გავიჭიროთ იარაღი. აი აქ არის. ოხ, ძლისო ჩამოვიდით გელა. ძლისო ჩამოვიდით. დავიღალე გელა. ეს ვინ არის? იმედი არ გაგვძარცვავს. გამარჯობა ძმებო, ბანკში მოიტანეთ ხო ფული? ხო. ვაიმე, ნუ გზა და ვერ ხარ. ხო და დავაი ეხა აქედან და ეს ჩემია ეს ფული. რა შენი ბიჭო, ახარ გადამრიო. გადაგრიო კი არა ბიჭო, ამ იარაღს ხო ხედავ? დავაი ეხა. კაი, კაი. კაი, დავაი ეხა. გიო, დანა დაარტყი და მოდი. რა დანა ბიჭო? მოდი აქ. შენ არ მომკლო, არ მომკლო გთხოვ. თუ არ მგინდა მოკვლა დავაი ეხა და არავის არაფერი არ უთქვი, გაიგე? სო, მიდი. წადი და არავის არაფერი არ უთქვი. კაი, კაი. არა, არ წავალ. რაღაც ქვია, არ წახვალ ბიჭო, სულ მოვკალით და ეხა სანამ დაცვა მოვა დროზე. ყველგან ფულია? ოუ, ჩემი რამდენ დროზე. დროზე სიჯი მგონი კიდევ ვდირდდებით. ვაიმე. მალე, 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 ყველაფერი, მალე, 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 სანამ პოლიცია მოვიდა. რაზე გადა ბიჭო? აუ, დაცვა ბიჭო აქ. არაფერს მეგობარო. ფული მოვიტანე ბანკში. იო, როგორ ხმა რო იყო? არა, არაფერი, რა იარაღის ხმა, ხალხი ისვრის ალბათ, უხარია მალე ახალი წელი რომ მოდის. მართლა თუ მარტყობენ? არა კაცო, როგორ უნდა მოგატყუო, როგორ გეკადრება კაცო, მოტყვება როგორ. მაშინ სისხლი რატოა და ადამიანი რატო გდია? არა, არავინ არ გდია, ხო არავინ არ გდია, ხო? შემატყუ არა, მოდი აქ! არა, არა, არავინ არ არის! ვაიმე! ო, დაიჭირეთ! ვა, აქაცაა! რას ქენათ, დამიჭირეთ? ვახ, ვახ, ვახ! რა ბიჭო, აბა ვერ ამოდიხარ, გავიქეცი მალე. ვახ, დროზე, დროზე, დროზე სიჯის ვერ ვნახავ ჯერ, უნდა შევიდე სადღაც. და ჩვენ სახლში უნდა დავიმალო, მალე, მალე. იმედია ვერ დამინახენ სად მოვედი. ცოტა ხანი ამოვქოლო რომ არავინ შემოვიდეს. სო, ეხა. უფ, ვაიმე. კაი, აქ დავალაგებ ეხა ფულს თუ სიჯის ოთახში დავალაგო, მოიცა? აუ, რამდენი ფული გვაქვს? წავიდა ეხა. აუ, საკუჭნაოში დავალაგებ, მოიცა ზევით. აქ ხო დაეტევა, კი, ეწუთი, აუ, ეს სულ მიშლის ხელს, მე და სიჯის მიშლის. ცოტა ეს უნდა ავწიოთ მაღლა, იმიტომ რომ თავს ვარტყავ და ვერ შემოვდივართ. მოიცა? აქ ესე ვქნათ. სო, აქედან იმედი არავინ არ შემოვა, ახ გაჭედა. ხო მეგობრებო, დავბრუნდით. და ესე იგი დავალაგოთ ახლა. ეს ჩესტები ამდენი. ო, ეს რა ცუდად აქ გაკეთებული ხელოსანს რა. დებილი ხელოსანი იყო ვიღაც. აუ, ეს რა არის?. ძლივს მეგობრებო, რა გავაკეთე? ეს მოვტეხოთ რა, დავიღალე ბიჭო, რამდენი ხარ? ბოქსებს რატო ვდებ? ხო, დავბრუნდით მეგობრებო. ძალიან ცუდად აქ ხელოსას ესენი გაკეთებული რა. კაი, მერე ამოვაშენებ რა. ეს დავდოთ აქ. არ დამეტევა აქაც მგონი. ძალიან ბევრი ფული გვაქვს. ესე. აქაც. ესე ავიღოთ. ცოტას დავიტოვებ, ცოტას ისა დავტოვებ აქ. ოთხ ჩესტს დავიტოვებ, სო. მეგაბოქს, სო. წავედით. მისია შესრულებულია, ფული გვაქვს, მოკლედ ბევრი. ეგ არის, ეხლა წავალ გარეთ გავისეინებ რა. ალბათ აღარ მეძებნო. უფ, რამდენი ფული გვაქვს? ძალიან ბევრი. გავდით ძდით მოკლედ, სიჯის დღეს არ ვნახავთ. ალბათ სეინავს დავასვენებ კაცო, მაიმუნობს რა. რაღაცეებს მაიმუნობს, ხო არ იხედება. წინა იმე გუგუებს და არა არ იხედება. უი, ჩვენ ციხეს მივაკითხოთ. მეგობრებო, ერთ წუთი დაგებინებ. თუ გახსოვთ ჩვენი ციხე, ვაიმე, სად იყო? მე არ მახსოვს. აუ, ყველა გადავყარეთ, ანუ ეგ ფული. აქ ხო, აქ იყო მგონი, ხო? ხო, ეხა გამახსენდა. ჩვენი ციხე რა შვება, უი. მოდი ამ ციხეს გავყიდი რა სიჯი, რას ფიქრობ? თუ არა კაი იყოს რა. აქ შევტენით რიკოს, აქ ალექსს. უი, ვიღაც მირეკავს ტელეფონზე. ალო, გისმენთ? ალო, გიო, როგორ ხარ? რომელი ხარ ძმა? იხა ვეღარ ჩნობ ხო, გიო სიჯი. რა ხართ ბიჭო? ბიჭო, რომელი ხარ? ვერ გიცანი და მიხსენი რა. არ გიხსნევარ ხო არა? ბიჭო, არა თქო და ეხლა მითხარი ვინა ხარ. ალექსი ვარ, გიო, ალექსი, ალექსი. რა? ალექს, შენ საიდან იცი ჩემი ტელეფონის ნომერი? რიკო მითხრა ძმა. რიკო? რიკო საიდან იცი? ერთი ისეთ რაღაცას გეტყვი, რომ ძალიან გეწყინება ჩემ და სიჯის. მიდი მითხარი აბა. რა უნდა მითხრა სამანე მეგობრებო ისეთი. რო და კურელებთან ვარ შეერთებული და დაგერხა მე და რიკო ჩემი ბიძაშვილი და ჩემი ბიძი და ჩემი ძმა. კი ჩემი ძმიშვილი და ჩემი ძმა მოვდივართ სიჯისაც ვუთხარი რომ მე ჩემი ძმა, ჩემი ძმიშვილი და რიკო მოვდივართ ბიგ მამას ავაოხრებთ, ვერაფერს ვერ იზამთ. ჰა ჰა ჰა. რა ბიჭო? ალექსი კორეელებთან შეერთებულია? სიჯი!